PMG ჩვენი პირველი სტუმარი 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის ვიცე-პრეზიდენტი ლუნა სტოლია, რომელიც თავის გოგოებსაც იგივე საჩვევს, რასაც მისი კორპორაცია აქვს საქართველოში საქმით ემსახურება. ბარიერები არ არსებობს. თავის შვილებთანაც იგივე სტრატეგია აქვს არჩეული: განათლება და ცნობიერების ამაღლება. დღეს მისი საყვარელი წიგნია „მძილის პირული ამბები მეამბოხე გოგონებისთვის“, ზღაპრებად მოთხრობილი ბიოგრაფიების კრებული, რომელიც 100 განსაკუთრებული ქალის ისტორიას აერთიანებს და რომელიც 60 სხვადასხვა ქალი მხატვრის მიერ არის გაფორმებული. დანარჩენს თავად ლონა სტოლისგან შევიტყობთ. რაც შვილებებს აკვირდებით პროფესიული განათლების ჭრილში, თუ არის ისეთი უნარები, რომლებიც გაუმჯობესთ ამ წლების განმავლობაში, რაც თქვენ ხართ ჩართულები ამ პროგრამაში? Программа 4 წლის წინ დაიწყო იმის გაცნობიერებით, რომ პროფესიული უნარები მთელ რიგ შემთხვევებში არ შეესაბამებოდა კერძო სექტორის მოთხოვნებს. ამის ერთ-ერთი მიზეზი კი ის იყო, რომ ამ ადამიანებს ხელი არ მიუწვდებოდათ ხარისხიან განათლებასა და ბაზისურ სასწავლო გარემოზე. შესაბამისად, ჩვენი პროგრამის ფარგლებში რეაბილიტაცია 91 სკოლას გაუწიეთ საქართველოში, მთელი ქვეყნის მასშტაბით, და ასევე უზრუნველყავით ნამდვილი თანამედროვე ტიპის ტრენინგებით როგორც მასწავლებლები, ისე დირექტორები. ამ სკოლებში მოვაწყოთ სამეცნიერო ლაბორატორიები და დღეს უკვე ვაკვირდებით გაზრდილ ენთუზიაზმს მათემატიკის, მეცნიერებისა და ტექნოლოგიების მიმართ, და ეს უკვე საშუალო სკოლის დონეზე. ჩვენ ყოველწლიურ დაჯილდოებას მართავთ ინოვაციების სფეროში და ყოველწლიურად სულ უფრო იზრდება მათი რაოდენობა, ვინც ტექნოლოგიების და ინჟინერიის გზით ცდილობს აქტუალური პრობლემის გადაჭრას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ამ ტიპის ტრანსფორმაცია სწორედ სკოლაში დაიწყოს და 12 კლასის გასვლის შემდეგ მოსწავლე აღჭურვილი იყოს მათემატიკის, მეცნიერების და ტექნოლოგიების ცოდნით, რაც ასევე მნიშვნელოვანია ქვეყნის ეკონომიკური წინსვლისთვის. როგორ აპირებთ, რომ გაზომოთ, რამდენად შეიტანა წვლილი ამ პროგრამამ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში და რა დრო იქნება საჭირო ამისთვის? ჯამში 140 მილიონ დოლარზე მეტ ინვესტიციაზე ვსაუბრობთ. Millennium Challenge კორპორაცია ამ პროექტში თანამშრომლობს როგორც საქართველოს მთავრობასთან, მაგალითად განათლების სამინისტროსთან, ისე კერძო სექტორთანაც. ჩვენი გათვლით, ამ პროგრამის პირდაპირი სარგებელი უნდა შეეხოს თითქმის 2 მილიონ ადამიანს. ჩვენ გავზომავთ გამოცდებზე მიღებულ ქულებს, ასევე ვაკვირდებით დასაქმების ტენდენციას. ტექნიკური და პროფესიული სასწავლებლების 300-მდე კურსდამთავრებული უკვე ყავს და ისინი ნამდვილად მოდ მაღალანაზღაურებად პოზიციებზე საქმდებიან. ეს ის სამუშაო ადგილებია, სადაც კადრებს თვითონ კერძო სექტორი ითხოვს. ვაკვირდებით იმასაც, რომ პროფესიულ პროგრამებზე კონკურსი გაზრდილია და როგორც წესი მაღალია. ფიქრობ, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ნიშანია იმ ცვლილებისა, რაზეც ჩვენ საუბრობდით. რა თქმა უნდა, და ეს მნიშვნელოვანია დასაქმების კუთხითაც, რადგან დასაქმების სტრუქტურას თუ შევხედავთ, სწორედ ამ ასაკობრივ კატეგორიაშია ყველაზე მაღალი დღეს უმუშევრობა. თუკი უნარები ბაზარზე მოთხოვნის შესაბამისი იქნება, დასაქმების შანსიც ცხადია გაიზრდება. დიახ, პროფესიული განათლების ცენტრებში, რომლებიც ჩვენი პარტნიორობის საფუძველზე შეიქმნა, ერთი წარმომადგენელი მაინც აუცილებლად კერძო სექტორიდან არის, რომელიც თავის მხრივ ინვესტირებას ახდენს ამ პროგრამაში. ყველა ეს ცენტრი და დღეს ქვეყნის მასშტაბით ეს ცენტრები უკვე 50 პროგრამას მართავენ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. მაგალითად, ბათუმის საზღვაო უნივერსიტეტში განათლების მიღებაში სტუდენტებს უკვე სიმულატორები ეხმარება. ეს თანამშრომლობა კერძო, საჯარო, საგანმანათლებლო სექტორებს შორის არის. ანუ პრაქტიკულად ყველა კომპონენტი ერთად. ქმნის სწორედ მოთხოვნაზე ორიენტირებულ მიდგომას იმისთვის, რომ ადამიანური კაპიტალი, რაც უდაოდ საქართველოს ძლიერი მხარეა, შეესაბამებოდეს იმ მოთხოვნებს, რაც ბაზარზეა. რა იყო ყველაზე დიდი გამოწვევა თქვენთვის ამ პროექტზე მუშაობისას და შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ნაწილობრივ საზოგადოებრივ აზრზე მუშაობაც დაგჭირდათ იმისთვის, რომ თავად პროფესიული განათლების კუთხით აგემაღლებინათ ცნობიერება? აქ დაჯილდოების ცერემონიალისათვის ჩამოვედი. ყოველწლიურად ვაჯილდოვებთ წლის საუკეთესო სტუდენტს, პროფესორს, კერძო სექტორის წარმომადგენელს და ასე შემდეგ. ამით გვინდა ავუხსნათ ახალგაზრდებს, რომ პროფესიული განათლება ღირსეული დასაქმების წინაპირობაა, კარგი ხელფასით, კარგი სამუშაო გარემოთი და საინტერესო საქმით. დღეს უკვე 300 კურსდამთავრებული ყავს და პრინციპში ისინი ყველაზე უკეთყვებიან წარმატების ისტორიას. მათ პირადად ისწავლეს, პირადად ისშოვნეს სამსახური, დაიწყეს საკუთარი კარიერა. ისინი ბრუნდებიან თავიანთ რეგიონებში და სხვებისათვის ხდებიან საუკეთესო მაგალითი. საქართველოში ქალები და მეცნიერება ამ სახელწოდებით ბანაკსაც უმასპინძლეთ. ჩვენი პარტნიორები იყვნენ Intel, Microsoft და სხვა კომპანიები. გოგოები ამერიკის
შეერთებული შტატებიდანაც ჩამოვიდნენ. ამით ვეცადეთ გვეჩვენებინა, რომ კარიერა მეცნიერებაში წკეთდება. საინტერესოა, ანუ გენდერული თანასწორობის კომპონენტი შეტანილი გაქვთ ამ პროგრამაში. სპეციალური სტრატეგიებია შემუშავებული, თუ როგორ ჩავთოთ ქალები ამ არატრადიციულ ფემინურ სამუშაოებში. ჩვენს მიერ შერჩეული და პროგრამაში ჩართული 10 პროფესიული განათლების ინსტიტუციის წარმომადგენლები ამერიკაში მიყვავს იმისთვის, რომ ნახონ, რას აკეთებენ ამერიკული პროფესიული განათლების სკოლები იმისათვის, რომ უფრო მეტი ქალი ჩართონ პროფესიული განათლების მიღების პროცესში. ჩვენ გვინდა საუკეთესო პრაქტიკა ჩამოვიტანოთ საქართველოში. ბათუმი გვაქვს კარგი მაგალითი. ლოჯისტიკის მენეჯმენტის პროგრამა აქვს ამ ქალაქს. მისი ხელმძღვანელი ქალია. 9 კურს დამთავრებული ასევე ქალია. საუბრობდით, როგორ უნდა გაიზარდოს ქალების მოტივაცია, რომ ძალები მოსინჯონ ახალ სფეროებში. და მე, როგორც ორი გოგოს დედა, რომელსაც უნდა, რომ მისი შვილების პროფესიული თვითრეალიზებისათვის ბარიერები არ არსებობდეს, ვახსენე წიგნი „ძილისპირული ამბები მიაბოხე გოგონებისათვის“. ნახე, რომ თარგმნილია საქართველოშიც და იყიდება კიდეც. დიახ, მეც გოგო მყავს და აი, ზუსტად ამაზე ვსაუბრობ. ეს წიგნი იმაზე გვიყვება, რაც როგორც წესი არ გვისმის ქალების შესახებ, არადა ისტორია სავსეა ქალებით, რომლებსაც გამორჩეული კარიერა ჰქონდათ. იყვნენ გამომგონებლები. ამ ტიპის ინფორმაცია აღუებს მუხტს, რომ თუ იშრომებ და მოინდომებ, ძალიან ბევრის მიღწევა შეძლებ. ამ ყველაფრის გული კი ნამდვილად არის მათ შორის პროფესიული ტექნიკური განათლებაც, ის რასაც ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენ ვემსახურებით. ვფიქრობ, ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ და დიდი მადლობა ამისთვის. Thanks very much.